მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქუთაისში. გუბაზ სანიკიძე ამჯერად ავტოქარხნის დასახლებაში მუსხელიშვილის ქუჩის მოსახლეობას შეხვდა. სანიკიძის თქმით, ქუთაისის ყველა უბანში იდენტური ტიპის საყოფაცხოვრებო პრობლემებია და მოსახლეობას მძიმე პირობებში უხდებათ არსებობა. დეპუტატობის კანდიდატის განცხადებით, კოალიციის არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში პრობლემების რეალურად მოგვარება დაიწყება. 60 თეთრი დაეცა ბენზინის ფასი. ეს ნიშნავს, რომ ყველა ერთნაირად ნანგრევებში არის ფასი. ძალიან სამწუხარო ვითარება გვაქვს. ქუთაის მოსახლეობის ფაქტიურად 80% არის უმუშევარი და დაუსაქმებელი და მუდმივ შემოსავლის გარეშე. და ქუთაის კიდე იმითი არის ცნობილი, რომ სამწუხაროდ პირველ ადგილზე არის ემიგრირებული მოქალაქეების რაოდენობით. ძალიან ბევრი არის წასული და მოქალაქე.